ამჯერ მანე ჰომელოს I drink coffee and I know things. 41 ეპიზოდის სიტყვა არის მიზენტი. ყველა წარმატებული ადამიანი არის წარმატებული იმიტომ, რომ ისინი არიან მიზენტეები. მიზენტობა ეს არის ყოველი მარცხის შემდეგ წამოდგომა და მიზნის მიღწევისკენ დაუოკებელი სურვილის ქონის ძალა. დაუნებებლობა. დაუნებებლობა მისი საუკეთესო ხარისხით. რაც არ უნდა მოხდეს, რამდენჯერაც არ უნდა დაეცეს, რამაც არ უნდა დახიოს უკან, რამდენჯერაც არ უნდა შეეშალოს, როგორ უიმედოდაც არ უნდა იგრძნოს თავი, როგორ უზურგოდაც არ უნდა იგრძნოს თავი, მაინც არ ნებდება. არ არსებობს დანებდეს, სულ მცირე შანსიც კი არ არსებობს, რომ მიზენდე დანებდეს. არ გაჩერდება და ვერ მოისვენებს, სანამ მიზანს არ მიაღწევს. სულ წლებიც რომ დასჭირდეს, მაინც არ გაჩერდება, სანამ სასურველს არ მიიღებს. თავის მხრივ მიზენტეში დიდი და მძლავრი რწმენა დევს, რწმენა საკუთარი თავის უფრო ღმერთის რწმენას ვერ ჩავთვლით, რადგან ბევრი ურწმუნოც არის მიზენტე. ამიტომ მიზენტე ძალას უფრო საკუთარი თავის რწმენისგან იღებს. დღეს რაც კი გვაქვს, ყველაფერი ნივთები, საოცარი გამოგონებები, სამოსი, საკვები, შენობები, მუსიკა, ფილმები, წიგნები, ყველა ადამიანური ქმნილებები და გამოგონებები შექმნილია მიზენტეების მიერ. მათ ჰქონდათ ოცნება, ესე იგი მიზანი, შეიძლება დაუჯერებელი მიზანიც და ყველაფერი გააკეთეს, სანამ მათ არ მიაღწიეს. ბევრჯერ დაეცნენ, ბევრჯერ შეეშალათ, ბევრმა სცადა მათი უკან დახევა, მაგრამ ვერაფერმა შეძლო მათი შეჩერება. მიზენტე ღირებული ადამიანია. თუ შეხვდებით, გაუფრთხილდით მას. ახლოს გყავდეთ.